ტექსტსაც გავიზიარებთ, ანუ მესამე ნაწილში რა თემატიკა იქნება განხილული. ჩატში ჩავაგდებ ამას. საკითხი ხება ქსელის მონიტორინგის პროგრამას, ხო? კი. მოგარდ მესამე ნაწილი, რომელიც ასევე ფიდბექებით აერჩა და შევარჩით, ასე რომ ვთქვათ, ეს არის მონიტორინგის საკითხები, თუ სად ან რითი რას უყუროთ, რა ვეძებთ ამაში, რა საფრთხეები შემცველი შეიძლება იყოს, კონკრეტული ინფორმაცია და ბევრი სხვა. ერთ-ერთი მძლავრი ინსტრუმენტი, რომელსაც ახლა მე თქვენ გაჩვენებთ, ეს არის პროგრამა Wireshark, რომელიც ახდენს ქსელში მოძრავი ნებისმიერ ინფორმაციის გამოჭერას, ნახვას, დათვალებს, ვინ გააგზავნა, ვინ მიიღო, თქვათ, ვინ იყო, ასე რომ თქვათ, კონკრეტული ინიციატორი ამ ინფორმაციის, პლუს რა ტიპის ინფორმაცია იყო და გარკვეული ველები, რომელიც საინტერესო იქნება როგორც ქსელის ადმინებისთვის, ასე რომ თქვათ, უსაფრთხოების სპეციალისტებისთვის, რომ იქ გარკვეული საფრთხეები ეძებო. ახლა მე დაგიშერებთ ეკრანს და გაჩვენებთ იმ პროგრამას, რომელიც არის უფასო პროდუქტი, ასე რომ თქვათ. მოგეთ თქვენ თუ ამ პროგრამის გადმოწერა გსურთ, რომ თქვენს კომპიუტერშიც გატესტოთ და შეამოწმოთ როგორ მუშაობს, ეს არის საიტი wireshark.org, რომელსაც ეძახიან sniffers და მას აქვს უნარი, ასე რომ თქვათ, რომ მოძრავი ინფორმაციის გამოჭერა მოახდინოს არა მარტო კაბელური, არამედ უკაბელოც და ასე რომ თქვათ, უკაბელოს ქვეკატეგორიებს bluetooth-ია თქვათ და ასე შემდეგ, ნებისმიერ მათგანს. თავარია შესაფერისი მიმღები მოწყობილობა გქონდეს ჩვენ და ასე შემდეგ. მაინაც აქ დაუნლოდში გადახვალთ, პირდაპირ აიჩეთ რომელი ვერსია გსურთ რომ გადმოწეროთ და მარტივად next-ებით ყენდება ეს პროგრამა. და მივიღებთ ასეთ აი ესე ზვიგენის, ასე რომ თქვათ, ფარფლის, ასე რომ თქვათ, ფორმას. კუდი ასე დავარქვათ. ეხლა ნახეთ. როცა პროგრამა გაიხსნება, აქ მოგთხოვთ, რომ აი ნახეთ, აი შუაში კაპჩე, რომელი ქსელის კარტას უყუროს თქვენს კომპიუტერში. ანუ სტანდარტულად ხო, ჩვენ ამ პროგრამას რო გავუშვებთ, შეგვიძლია ჩვენგან წასული ან ჩვენთან შემოსული კომუნიკაციების ანალიზი გავაკეთოთ. ჩემ შემთხვევაში ეს მოქმედი ქსელის კარტა არის ქვია WAN. აგერ ნახეთ ტალღებით ჩანს აგერ აქ, რომელიც გვამცნობს, რომ ინფორმაცია ამით მოძრაობს. ამას ორჯერ დავაწები და დაიწყებს აგერ ყველა იმ კომუნიკაციის ჩამოყრას, რაც ეხლა ხდება ჩემსა და თქვათ კონკრეტულად ქსელის სხვა მოწყობილობებს შორის. თუმცა ერთი რამე გაითვალისწინეთ, რომ ამ შემთხვევაში მე მარტო ნახულობ ჩემგან წასულ და ჩემგან შემოსულ ინფორმაციას. მთლიანი ქსელის ხედვა ამ შემთხვევაში არ მაქვს. და თუ ესე გვინდა ჩვენ რომ ავაწყოთ რომ მთლიანი ქსელის ხედვა გქონდეს, მაშინ უნდა აეწყოს ტოპოლოგია, აი ასე როგორც ამ სლაიდზეა მოცემული და ახლა მას გავაკეთებ. ეს არის მცირე მოდელი, თუმცა უფრო დიდი მოდელები რა თქმა უნდა ამის არსებობს. ესე იგი, წეღან ახსენეთ ჩვენ ესეთი ბირთვის სვიჩი, თავარი სვიჩი, რომელსაც ქვია layer 3 სვიჩები, რომელიც ყენდება კომპანიებში. ეგ როგორც წესი და რიგი არის თავარი მაკავშირებელი ძალა მთელი კომპანიის და მთელი სასწავლებლის თუ რაც იქნება თქვა კონკრეტული ინფორმაციის დამაკავშირებელი შემკრავი მოწყობილობა. ანუ საბოლოო ჯამში იმ სვიჩს გაივლის ყველაფერი აბსოლუტურად, რომელიც გადის ინტერნეტში ან ინტერნეტთან შემოდის უკან პასუხად. ამიტომაც მსგავს მოწყობილობაზე მიერთება იქნება საინტერესო ჩვენთვის, იმიტომ რომ იქ რახან ყველაფერი ხდება, ჩვენ შეგვიძლია უკვე ამ ყველაფრის ტრაფიკის დაკვირვება აი ამ პროგრამით. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. თქვა დავიღოთ, რომ აი ეს სვიჩი, რაც ახლა შუაში დგას, არის ის სვიჩი, რომელიც არის ბირთვი და მთელი თქვენი, თქვათ, კოლეჯის ან თუნდაც თქვათ კონკრეტული სასწავლებლის და ასე შემდგომ მაკავშირებელი ძალა. ამ შემთხვევაში ნახეთ რა ხდება. ერთ-ერთ პორტზე სვიჩის უერთდება აი ეს კომპიუტერი, რომელიც აყენია ეს პროგრამა, რომელიც ახლა ჩვენ ნახეთ. Wireshark-ი თუნდაც ამ მსგავსი სხვა კონკურენტი პროგრამა. და აი ამ პორტს ეძახიან და ხდება მისი კონფიგურაცია ასე, ქვია ingress პორტი, ანუ გამავალი პორტი. და ის ყველა პორტი, რომელმაც უნდა მიაწოდოს ინფორმაცია აი ამ პორტს, ქვია ingress პორტი, ანუ შემავალი პორტები. ესე იგი, ყველა კავშირი, რომელიც ამ სვიჩზე ხდება,
პელაპორტი გარდა ერთისა ვალდებულია მასზე მიღებული ინფორმაცია დააკოპიროს და გაუშვას აი ამ პაკეტ ანალაიზერ კომპიუტერისკენ, რომელიც დახვდება უკვე პროგრამა, რომელიც აკეთებს პაკეტ ანალიზს და უკვე ჩვენ შეგვილია სრული ხედვა კონდეს მთელი მოძრავი ინფორმაცია, რაც კი ხდება და რაც კი გვაქვს აი ამ ჩვენს სამოქმედო არეალში. Ну банкия, თქვა თუ სიტყვაზე კონკრეტული სტრუქტურა სასწავლებელია თუ კოლეჯია, მაგას კი მნიშვნელობა არ აქვს. და შემდგომ რა ხან სრული ხედვა ჩვენ გვაქვს ამ პროგრამით, ხო? შეგვიძლია უკვე აი აქვს გარკვეული საფრთხეები ვეძებოთ. ეხა ნახეთ. რა თქმა უნდა, ესე ლაივში პიდაპირ შეუძლებელია რამის გარჩევა. პიდაპირ, ამიტომაც აგერ მოცემული პაუზის ღილაკი ზევით და ვაჩერებთ. ანუ ამ ეტაპზე აღარ ხდება გამოჭერა ინფორმაციის. თუ ეს ჩართული იყოს სულ, ჩვენ შეგვილია ავტომატიზაცია ისე, რომ ერთ ფაილში შეინახოს ეს ყველაფერი და თქვა ზეიგან მასზე რომ რაღაცა კიბერ ინციდენტი მოხდეს, ან რაღაცა პრობლემა იყოს ქსელში, ჩვენ შეგვიძლია წინა დღეების აი ჩანაწერები ნახო და გამოვარკვიოთ რა კომუნიკაციები იყო ისეთი, რომელმაც ეს საფრთხე წარმოშვა. ან რაღაცა პრობლემა წარმოშვა ქსელში. აი ახლა თავარ ველში ჩანს ასეთი რაღაცა. წარო ვინ აგზავნის ინფორმაციას, ადრესატი ვინა, რა პროტოკოლია, მოცულობა და რა ინფორმაცია. და ახლა დავედი ქვემოთ ხარეს. ქსელს როგორი აგებულებაც აქვს, წეღარო თქვით მაგალითად არსებობს მეთქი ოსი მოდელი. ოსი მოდელია 7 დონიანი. და რეალობაში გამოყენებულია მისი 4 დონიანი ვერსია, აი 4-ვე დონე ჩანს აქ თითოეულზე. აი ნახეთ თქვა, მაკვი სამართები რა იყო გაგზავნის მიმღების ტიპი რა იყო და ბევრი სხვა, მოკლედ ყველაფერი შეგვილია. ასევე შეგვილია ჩვენ დავდგეთ მარჯვენა კიდეთ კონკრეტულ ერთ ტრაფიკზე, ეს ერთ ნაგლეჯზე. ნახეთ არის მოცემული follow და UDP stream. რაც გულისხმობს იმას, რომ კლიანი ნაკადი აგიწყოს, რაც ამ კავშირს უკავშირდება, რაც ერთ კომუნიკაციას უკავშირდება. ამ ნაგლეჯებს გაერთიებს და მოგცემს რაღაც შედეგს. აი ნახეთ, რა ხან კომუნიკაცია დაშიფრულია, ხო? აჩვენებს ასე. შემცველობანი დატა არის შიფრირებული, რის გამოც ყველაფერი ჩანს ასეთ ფორმატში. მაგითაც ვიძახით, რომ ჩვენ რო არ ვიყოთ ადვილად ხელმისაწვდომი თქვათ ჰაკერებისთვის, აუცილებელია ინფორმაციის დაცვა ასე. აი მათ შორის VPN რო ნახეთ ზეგან ჩვენ, VPN-ში თუ აწყობილია შიფრაცია, თავისთავად უკვე ასეთ სიმბოლებს და გარკვევას მისცემს ჰაკერს ეგ ინფორმაცია. ამით ესე იგი თქვენ არკვევთ იმას, რომ რამე ხوار გადის ჩემგან დაუშიფრავი კომუნიკაცია. თუმცა ახლა ამ ხელა მასაში თქვენ ამ ეძებოთ ასე მაუსით, ხო რა თქმა უნდა ძნელია. ამიტომაც გვაქვს ფილტრები ნახეთ ზევით. სადაც ჩვენ შეგვიძლია კონკრეტული რა მოვძებნოთ. მაგალითად, ყვაზე მოვძებნოთ ვებ კავშირი HTTP-ით. და გავკეთოთ. როგორც ჩანს, HTTP კავშირი არაფერ არ ხდება. მე ხა შემიძლია შევიდე მაგათ 5G-ზე, რომელიც არის HTTP და უკვე კავშირი გამოჩდება. მე აქ რაღაცა თქვა შევიყვანე, მაგალითად, ძივნის ვარიანტი და აუწეგი წინ. მე რაღაცას ვეძებ. ანუ უკვე მოახდინე კომუნიკაცია, მე აი დავუცველ HTTP საიტს. ოღონდ ახლა რა ნახეთ, არა ის ახ, არაფერი აქ. რატო? იმიტომ რომ არ ქონდა ჩართული ეს გამოჭერა ამ ხრივ. ვაწვევი starts. ვაგრძელებ ჩაწერის ვარიანტს. და ახლა უკვე მოსვლის რეჟიმში. ახლა მე თუ იგივეს ვიზავ აი აქ. შევალ ამ საიტზე. და პლუს რაღაცას მოვძებნი კიდევ მაგალითად. აი უკვე ამოყარა კონკრეტული კომუნიკაცია ნახეთ. ერთ-ერთზე დავდგები ხოლმე, მე თუ მინდა რომ ანალიზი ჩავატარო რა მოხდა აქ და რა კომუნიკაციები იყო, მარჯვენა ღილაკით და ისე follow და HTTP stream. ნახა web ჩანაწერი იყო ეს. აი ნახეთ, უკვე სხვა კოდირებაში აჩვენებს. აი ნახეთ, თითქოს ჩანს ის, რაც მოთხונה განხორციელდა და რაც ამ საიტმა პასუხა დააბრუნა, არის ლურჯი. კიბერ შეტევები თუ ხდება ხო თქვა რაღაცა მსგავსი, წყარო ჩანს ასე თითქოს,
და გაცემული პასუხი ჩანს ხომ ასე ლურჯად. აი ნახეთ, მოთხונה რა წამოვიდა ვებზე და რა პასუხი დაბრუნდა. აი პლუს ნახეთ რაღაცა. დოკ ტაიპი თქვა რა. ჩამოთვითა ღილაკეი ფოტოები და ასე შემდეგ, ყველაფერი ჩანს აქ. ჩამოხვა დავლაგე რა ქეძე, თქვენ ფერი ვებ კოდია მოცემული, რაც პასუხად დაბრუნდა. ასე გვაქვს ნახეთ მოცემული find ველი, ძიების ველი. მაგალითად აუცემოთ. აი ნახეთ. მე რო შევიყვანე თქვა და ეს bit defender-ი, აგერ ერთგან იპოვა. აი მეორე თქვა, აგერ არ მოცემული კიდე. შედეგებში ხომ უყარა ესენი? აი ნახეთ უკვე აი აქ წერია, სადაც გიურევია, ყველაფერს ხედავს. ას. ანუ მთლიანი შეკთავსი დაინახა რაც იყო. ეხლა აი ამ მაგალითად საიტს რო ქონიყო აქ შესვლის ღილაკი რო და შეიყვანე პაროლი და მოხვაწახე და შემეყვანა სიტყვაზე, ხო? ამ შემთხვევაში გამოჩნდებოდა აი აქ პირდაპირ შეყვანილი პაროლი და იუზერნეიმი, რომელიც წავიდა მოთხონის სახით. ანუ დაუშიფრავი რახანაა კომუნიკაცია ყველაფერი პირდაპირ ღია კოდში ჩანს, დაუშიფრავად აი ამ ველებში. ეს ერთი. ეხლა ჩვენ თუ სიტყვაზე დავაკვირდებით, ხო? აი ამ პროგრამას აგი ნახეთ მოცემულია wireless კავშირებიც. მას შეუძლია Wi-Fi კავშირებიც გამოიჭიროს. ოღონდ ამ შემთხვევაში ნახეთ რა ხდება. მე უნდა მქონდეს სიტყვაზე ქსელის კარტა, რომელსაც შეუძლია სხვა Wi-Fi-ების გამოჭრა და ნახვა. ანუ ერთგვარია. ჰაკერული USB მისაერთებელია, ჩვეულებრივი, რომელიც ერთება და აკეთებს ვთქვათ, მეზობელი თუ გარშემო არსებული Wi-Fi ქსელების გამოჭრას ნახვას. მიზანი რა არის? მიმეს რამე კი არ გაუტეხოთ, არამედ უბრალოდ დავინახოთ ჩვენ გარშემო რა Wi-Fi ქსელები არსებობს და პლუს თუ რამე სახიფათო იყო. აქ დავინახოთ, აღა წერია BS site-დან რა სახელი ქვია, რამე ახსე მუშაობს რა, პროცენტულად დატვირთვის პაკეტები რა არის და ბევრი სხვა. შიფრაცია რა აქვს დაყენებული, ბევრი სხვა. თუ რამე დავინახეთ, რომელიც დაბალი დაცვით იყო მოცემული აი აქ, ნიშნავს რომ ის თუ ჩვენი Wi-Fi-ია, უნდა გასწორდეს. ასევე შეუძლია მას ნახეთ ტელეფონის მოსმენას თქვათ, VoIP, GSM და ბევრი სხვა. ანუ თავარია ჩვენ მიერთებული კონდეს ლეპტოპზე ამ ტექნოლოგიის მხარდამჭერი მოწყობა, რომელიც ასე ტრაფიკებს დაიჭერს, ანუ თქვათ აი LTE ტექნოლოგიას დაიჭერს და ასე შემდეგ. ეხლა დეფაულტი ეს ხედავს მარტო კაბელს, იმიტომ რომ მარტო კაბელთან მიერთებული ქსელი. თუ სხვა კომუნიკაციები უნდა მაგათ კონკრეტული IP მინდა რომ მოიპოვო, ჩაწერ IP ადრესს და ასე შემდეგ. ეხლა მე ერთ პატარა სცენას გაჩვენებთ. თუ როგორ შეიძლება თუნდაც აი ამ სიტ პროგრამით მოხდეს მაონე პროგრამების ანალიზი და პოვნა თუნდაც. მე ხა მოცემული მაქვს აქ გადმოწერილი მაქვს ერთ-ერთი ასე თქვა ჩენახული მოძრავი ტრაფიკი, რომელიც ასე ფაილ და save-ით შევინახე, ამას დავაპაუზებ და გაჩვენებთ. აი ნახეთ ფაილ save და შევინახე ასე და მაქვს შენახული აი პრაქტიკის ზუსტად სცენარი შემდეგი სახის. აი ამ ფაილში მეგდია წეღა, რომელსაც მე ვიყენებ პრაქტიკულისთვის. აი ნახეთ pickups. აი ეს ნიმ და ეს არის ერთი მალვი არის, რომელსაც ვიდეო ასე ვთქვათ გამოხმარება ქონდა გასულ წლებში და ძალიან ბევრი საფრთხეები წარმოშვა კომპანიებში. ეს არის ერთი ვირუსული ფაილი და მის მაგალითს გაჩვენა. ეს არის ფაილი, რომელიც მე უკვე ექსპორტირებული მაქვს და უბრალოდ გავხსენე. აი ნახეთ, მოვიდა დრო, რომ გამოჭერილი ასე ვთქვათ ინფორმაციის ანალიზი მოვახდინო. ამ შემთხვევაში ნახეთ, ჩვენ უკვე გვაქვს ნაგლეჯი მონაკვეთი იმ თარიღების, როცა რაღაცა მოხდა. რაღაცა მოვლენა მოხდა. აი ნახეთ, პირველი კომუნიკაცია არის კავშირის დამყარება, თქვათ, ვიღაცამ კავშირი დაამყარა, მე ამან პასუხი გასცა და შემდგომ ისევ უკვე კავშირი. ანუ სესია დამყარდა. აი ნახეთ, მეოთხე გამოყოფილთა ნაჩვენები, რომ რაღაცა გადმოიწერა, ნახეთ, get მოთხნა წავიდა ვებზე და მოხდა აი ამ exe ფაილ გადმოტვირთვა. თუ ჩვენ გვაინტერესებს თქვათ ეს ფაილი რა იყო და როგორ გადმოტვირთა, ხო, ჩვენ შეგვიძლია მაგალითად დავდგეთ ამ ტრაფიკზე,
შევიდეთ file menu-ში და აი ნახეთ მოცემულია export object და http. აი ნახეთ, მოგცა რომ აი ეს exe file-ია მოცემული და შეგვიძლია ეს მოვნიშნოთ და შევინახოთ. რომ შემდგომი ანალიზი ჩაუტარდეს ამას ექსპერტული მიდგომით. ну რა თქმა უნდა ეხლა ეს მართლა ის ვირუსი არ არის, იმიტომ რომ უბრალოდ მაგალითია მოცემული და ასე. ну თუმცა ამ ხრივ ხდება ამის ანალიზი. გადმოვწერთ. აი ნახეთ, დესკტოპზე შეიქმნა ეს ვირუსული ტიპის ფაილი Python. რომელიც აწყობილია როგორც Microsoft-ის ასე რომ ვთქვათ CMD ბრძანებით გაშვებული სკრიპტი და ასრულებს გარკვეულ დავალებას. თუ ეს გაეშვა. აი მას მივაგენი, ესე იგი უკვე მივხვდი თქვათ რომ ამან გამოიწვია საფრთხე. ესე იგი მთავარი აქ არსი არის ის რომ აი ამ კომუნიკაციებს დაუწყოთ შეხურება, რა მოთხნა იყო და რა პასუხი დაგვიდა. თუ ჩვენ სრული კომუნიკაცია ას გვინდა, რა ქვია, გააზრება გვინდა, დგებით მარჯვნა ღილაკი Z-ზე პირველივეზე და აღეთ follow TCP stream. აი ნახეთ რა კომუნიკაცია მოხდა, რა პასუხი დაგვიდა წერია. ზოგიერთი მათგანი არ ჩანს, იმიტომ რომ ორობითი კოდირებაა და ფიზიკად ვერ ხედავს ეს ასე ვთქვათ wireshark-ი ამ ფაილს, ზოგიერთი ეკითხება. ანუ ეს არის ნაგლეჯი ინფორმაცია, რაც წაკითხვადია იმ კომუნიკაციებიდან. და ახლა ჩამოყვევი თქვენ ძალიან ბევრ ამას საინტერესო წაწყეთ და გასაკუთრებით ბოლოსკენ. აი ნახეთ, ჩამოყვევი რაფერი ეკითხება. ესეც სარიელია. და აი თუნდაც ამ მონაკვეთში. მე რაღაცა ვერსია გაურკვევია თქვათ. ანუ ნახეთ, file system cmd Windows command processor. ესე გაშვებული ყოფილა და შესრულებული ყოფილა exe file. ანუ exe file ვიღაცამ გადმოწერა. აი IP-ის ამართმა ზევით რო იყო მოცემული. 209.165.255-მა ამან მოითხოვა გადმოწერა და შემდგომ რო ეს გაეშვა აი ეს კომუნიკაციები აწარმოა უკვე ამ მავნე პროგრამამ. კავშირები გავშვა რაღაცა ყალბ ლინკებზე და ასე შემდგომ. და თითოეული კომუნიკაცია აი აქ ჩანს, ოღონდ ზოგი ნაგლეჯი სახე, ზოგი ისე და თუმცა შეგვიძლია გარკვეული ასე რომ ვთქვათ დანახვა ვაწარმოოთ აგერ აქ მონაცემების. მთავარი არის ის რომ ჩვენ მივაგენით იმ ფაილს რომელიც მოხდა და უკვე შეგვიძლია ვთქვათ თუნდაც მთლიან ქსელში მოუძებნოთ რომ ეს ფაილი სადმე ხო არ არის შენახული. ამ შემთხვევაში კი ამას გავანალიზებთ და პლუს ნახულობთ რა საფრთხის გამომწევია ეს. თუნდაც შეგვიძლია მაგალითად ეს პროგრამა ავტორთოთ წეგანაჩვენებს საიტზე აი აქ და ნახოთ უბრალოდ რა ტიპის ფაილი რო გავარკვიოთ. აი ნახეთ დესკტოპზე თქვათ ამას ავტორთავდა. ეხლა ეს რა ხარ სამიმუშო იყო ხო არაფერი ვირუსი ამას არა თავისთავად ეს არის ჩვეულებრივი სუფთა ფაილი. უბრალოდ არის მაგალითად მოცემული რომ უბრალოდ ესე ხდება ანალიზი ამის. ესე იგი wireshark-ი არის ამის ძალიან მძლავრი. თავარია თქვენ ერკვეულით აი დონეებში რომელიც ჩვენ წეგანავს ვენ შრეებში აი აქ რომ თვითონში რა წერო წაკითხვა შეძლოთ ჩვენ ამის. და თუ რამეს გადააქვს ინფორმაცია უკვე ჩანს აი ნახეთ სუბულოში. ნახეთ წერია Hypertext Transfer Protocol. ჩამოშლით. აგერ წერია რა მოთხოვნები წავიდა, რა კოდირება იყო, რა ლინკზე მოხდა კავშირი. ესე იგი, ყველანაირი ველის და ყველანაირი ინფორმაციის ნახვა შეუძლია პროგრამას და მთავარი საერთოდ არის უფასო პროექტია და პლუს განახლებები რაღაცე პლუს მოდის ჩვეულები და შეგვიძლია მისი ანალიზი კიბერ საფრთხებს. ეს არის ერთი მაგალითი რომელიც ახლა მოვიყვანე და რა თქმა უნდა მაგით შეგვიძლია ჩვენ ამისი ნახვა. მოკლედ, თლიანი კომპანიის ტრაფიკებს თუ გამოუშვებთ ჩვენ და აქ დავიწყეთ ანალიზს, ხო? რა თქმა უნდა, გამოვორენთ პოტენციურ საფრთხებს. ავიღოთ მაგალითი. თუ თქვენ დააფიქსირებთ, რომ სუტყვაზე ძალიან ბევრი კონკრეტული IP-დან მოდის ინფორმაცია, ძალიან მასიურია ეს, შეიძლება იყოს პოტენციური კიბერშეტევის ნიშნები. ოღონდ, უნდა დააკვირდეთ შემდეგ რაღაც, ნახეთ, ინფოში აქ გააჩნია რა კავშირებია მოცემული. ვინმე თუ გასკანირებს თქვა ქსელში ჩანს ასე. ვინმე თუ თქვა დაპირებს დოშეტევას, ხო? ან დაწებული დოშეტევა,
აქ გამოსცემა სხვანაირად. ანუ ბევრი მოთხოვნები წამოვა, აი აქ ესე არ არის მოთხოვნა როგორც აქ გაჩერებული. ძალიან ბევრი ნაკადი მოდის და მოდის უცხოეთი ნაკადის საფით. მათ შორის ახლა ჩვენ შემთხვევაშიც ხო? ჩვენი კომუნიკაცია რაღაცა ხდება აი ა ვიდეო ჩარტით ხო? რა თქმა უნდა შეგვიძლია მაგის ანალიზი აგეთ UDP streaming და შეგვიძლია ე ტრაფიკიც გამოჭან თლიან UDP-ს უყუროთ, UDP-ით მუშაობს მთელი ვიდეო კომუნიკაცია, რაც მოგცემს თერს ასეთქა კავშირს ამ ხრი. ეხლა ნახეთ, ეს ფაილი იყო ნიმუში. თქვენ შეგიძლიათ ეს პროგრამა ჩართული ქონდეთ მუდმივად, ანუ ეს ვარშაკი, რომელიც სულ მუდმივად შეინახავს ამ ინფორმაციას და თქვენ თუ სიტყვაზე ოდესღაც დააფიქსეთ რაღაცა კიბერ ინციდენტი მოხდა თქვა, გუშინ წინ ან რაღაცა მსგავსი, ანუ რაღაცა შეიცვალა ცუდისკენ, იმ პერიოდის ვერსიას ამოვიღებ და მოხდება შენახვა და საკი ანალიზი. თორე ეს ლაივში რო თქვენ ამას უყურებთ, ნახეთ ამხელა ინფორმაცია მოდის, ხო? ჩვენი ვიდეო და აუდიო კომუნიკაცია რა ხდება ახლა ერთმანეთს შორის, ხო? მაგიტომაცა ეს, აი ნახეთ. ჩემი IP არის 19 და მოემართება აი ამ Teams-ის სერვერისკენ. ეს ის რაღაცა პასუხებს აბრუნებს. და თუ რამე უცხო გამოერია თქვა სხვა, რომელიც ამდენი ნაკადების სახით მოძრაობს და მე გაშვებული API არ მქონდა, ხო? უკვე ვეჭვობ რომ ეს კიბერ შეტევაა. ეხლა ეს ვიცი რომ Teams-ია, იმიტომ რომ მე ეხლა აქ დავაპაუზოთ ჩვენი კავშირი თქვა და გავთიშე, ხო? ესეც გაჩერდება. და თუ მაინც მოძრაობს, ესე იგი რაღაცა მაინც ხდება ჩემსა და რაღაცა ქსელს შორის. ვიღაცა და ვიღაცა შორის. რაც მოითხოვს სიღრმისა ანალიზ ამ კუთხით. აგე ჩახედვა ხდება და ამ შემდგომ რომელი IP-ა და შემდგომ გაარკვე და მე უკვე ამ IP-ს დაბლოკავ თუნდაც firewall-ში. თუნდაც IP-ში და ბევრი სხვა. ეს უკვე ცალკე სისტემა, ერთი კაცი ამას შეიძლება HDS, რომელიც აი ამ უსაფრთხოს კუთხით გათვითცნობიერებულია და შეუძლია ამის ანალიზი ასე ვთქვათ აი ამ სიღრმისა დონეზე. ეს. თუმცა ახლა ახეთ რა პრობლემა წარმოიშვა ამ ხრივ. მოდი ამას უდახანდი გავთიშავ. რომ მონიტორინგი ძალიან ჭირს ამდენი სისტემის. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ მაგათ firewall-ს თავი ჩანაწერები აქვს და თავის ბლოკირება აქვს. IPS თავის, იმას თავის. შეუძლებელია რომ ყველა მათგანს ვიღაცა მოყუროს და თუ უყურება გვინდა ყველას, მაშინ გამოდის რომ ძალიან ბევრი კადრი გჭირდება ამისთვის. ამიტომაც შექმნილია სისტემა, ქვია CME, რომელიც ახდენს ასე ვთქვათ, ყველაფრის შეგროვებას ერთად და ცალკე ანალიზს. და წარმოიდგინეთ თქვენ რომ IPS-ი და IDS-ი აი ამ CME პროგრამას უგზავნის ინფორმაციას და ეუბნება თქვათ რომ აი ეს ინციდენტი დავინახე. ეს დარღვევა დავინახე. ეს ამას აგროვებს. ასე CME მიიღებს firewall-დანაც IDS-დანაც ლოგებს მიიღებს, დატვირთებს მიიღებს და ყველაფერზე ინფორმაციას, შემდგომ დაახარისხებს და უკვე იმ წესების საფუძველზე, რომელიც მე წინასაც ჩავწერე ამ CME-ში, მაგი დაადგენს არეთვარა საფრთხე. ავიღოთ მაგალითი. IDS და IP-ში ხო მე ყველაფერს უნდა უყურო, რომ საფრთხე გამოავლინო. ეხლა უკვე მე ყურება აღარ მიწევს ყველაფერს. CME-ს ეუბნები რომ თუ IDS და IP-სთან წამოვიდა შეტყობინება, რომელიც ამბობს რომ მოხდა რაღაცა თქვათ SQL ინექცია რაღაცა ბაზებში კიბერ შეტევა. ამ შემთხვევაში CME-ს ვეუბნები რომ თუ ეგეთი დარღვევა დაინახე 1 საათში 5 ან 5-ზე მეტი ხო? მაშინ გამაფრთხილე. ესე იგი მე ვაყენებ ზღურებს, რომელიც ჩემი ექსპერტული მიდგომით იქნება სწორი ზღვარი. რამდენი დარღვევა ნორმა ან რამდენი დარღვევა თქვათ ანომალია. ნუ დაახლოებით რაღაცა მსგავსი წესი რომ შექმნათ. და თუ IDS და IPS-ი მოაწვდიან თქვა დღეში 5-ზე მეც ან საათში 5-ზე მეც, რომელიც გათვლილია ყო წინასწარ, CME უკვე მაგის შემთხვევაში მეტყვის რომ აი ეს მოხდა. და თუ 5-ზე ნაკლები იყო, მაშინ არის ჩუმად. რის გამოც უკვე მე ამას აღარ უყურებ თლიანობაში. მე მარტო ველოდები CME-დან წამოღებულ ინფორმაციას, რომელიც უკვე ბევრი აღარ იქნება. იმიტომ რომ მან გაფილტრა, ანალიზი ჩაუტარა და უკვე თქვა რომ აი ეს არის ეს არის. რომ თავარია ჩვენ ავაწყოთ წესები სწორად. ნუ CME არსებობს უფასოებიც. მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ ესეთი კომპლექტი გადმოწეროთ,
რომელიც დაფუძნებული Linux-ზე, ქვია Security Union-ი, Security. ამას აქვს თავის საიტი, აი ნახეთ, Security Union solution.com. Linux-ია ჩვეულებრივი ეს. აი აქ აღწერებია მოცემული ყველაფერი. თავის ტრენინგები აქვს მოცემული. აი ნახეთ software-ში გადახვალთ. აი ვერსიები. პიტაპი იწერთ და ძალიან ბევრი პროგრამა მოყვება, რომელიც გეხმარებათ ანალიზში. აი ნახეთ ეს მოყვება, ნახეთ. Elasticsearch-ში, Logstash-ში, Kibana, Suricata, Ziki და ბევრი სხვა, რომელიც ასე ვაშაკი და ბევრი სხვა რაღაცა მოყვება, რომელიც ყველაფერი ორიენტირებულია კიბერ საფრთხეების ანალიზზე და მათ გამოვლენაზე. და დახვეწილი ინსტრუმენტებია, რომელიც აქტენს დეტალიზებულ ანალიზს კიბერ საფრთხეების. ეს არის უკვე უსაფრთხოების ანალიტიკოსთვის შექმნილი სისტემა. მზა ყველაფთან WAS პროგრამი მოყვება მთლიანობაში. თავარია თქვენ გადმოწეროთ და დააინსტალიროთ. და უკვე მზადა. ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ შეგვიძლია სრულად უფასოთ ყოველგვარი დამატების CMS-ის გარეშე და ყიდვის გარეშე ეს მოვიხმაროთ. ესეც როგორც Wireshark-ი არის უფასო პროექტი და რა თქმა უნდა შეგვიძლია მისი მოხმარება პრობლემის გარეშე. აი ნახეთ აქაც ფოტო მოცემულია, რომ ყენდება ეს როგორც გრაფიკულში, ისე არა გრაფიკულ რეჟიმში. ნახეთ წერია: Install Security Union in Basic Graphic Modes. ჩვენ ინტერფეისა გრაფიკულ სადაც პირდაპირ ხედავ საფრთხეს და ბევრ სხვა რაღაცას. და შეგვიძლია ანალიზი. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია თქვა, რომ ყველანაირი ინფორმაცია, რაც კი თქვა CMS-ზე უნდა გაგეშვა, აქ გამოუშვათ. ესე იგი, IDS-ი, IPS-ი, firewall-ი, ლოგები და ყველაფერი ამ Security Union-ზე მიუვაბათ. ამან დაახარისხოს და უკვე ჩვენ ამას უყუროთ. ამით უკვე თქვენ ჩათვალეთ კადრების რაოდენობას ამცირებთ და უკვე ბევრი აღარ გვჭირდება კადრი. კიდევ ერთი მაგალითი ნახეთ, ამასო დავუბრუნდეთ. ავიღოთ თქვათ შემდეგი დარღვევა. Ну, ამ CMS ბევრი გამოყენებაა და ზოგადად აი Security Union-ს, მაგრამ ასევე აქვს კიდევ ერთი მოხმარება IT-ის მხრივ. უფრო მარტი მაგალითი რო ახლა ავიღოთ ჩვენ. ავიღოთ შემდეგი რაღაც. რა თქმა უნდა, გარკვეული პერიოდულობით კონკრეტული სპეციალისტი ვალდებულია სერვერების დატვირთვებს უყუროს, რომ რამე ხوار შეიცვალა. ჩვენ შეგვიძლია ამ ყურების გარეშე CMS-ს უთხრათ, რომ აგერ ჩანაწერები აიღე დატვირთვების და შემდგომ ამ CMS-ს უთხრათ, თქვათ ამ პროგრამასთან Security Union-ს, რომ თუ სიტყვაზე დაინახა, რომ პროცესორი აწდება თქვათ 70% დატვირთვას და გამოყენებას, ან ოპერატიული აწდება თქვათ სიტყვაზე 50% დატვირთვას, აი მაშინ გამომფრთხილე. თუ არაფერი არ ხდება, ხო, მაშინ არის ჩუმად. და უკვე თქვენ დროს აღარ ხარჯოთ ამათ უაზრო ყურებაზე, იმიტომ რომ ეძებ ახლა შენ ყველაფერში რაღაც დარღვევა, წეღარ ვაიშაკი მოცემული, ხო? თვითონ პაკეტში რო საფრთხე ეძებო, ამას მე მთელი წლები ვერ მოვრჩები, იმიტომ რომ სულ უცოდ ნაკადია. მაგრამ რა უნდა ეძებო, ის თუ იცი, უკვე კარგია. ამიტომაც ეს წესები არის კარგი ამ კუთხით. მაგიტომაც შექმნილია CMS-ები და მსგავსი პროგრამა, რომელიც დაგეხმარა მაგ ყველაფერში. ესე იგი, თქვენ შეგიძლიათ ამ საიტს მიაკითხოთ, გადმოწეროთ თავისი აგე ტრენინგის მასალებიც მოყვება ყველაფერი. უფასო ტრენინგებიც აქვს, ვიდეო მასალები და ბევრი რაღაცა აქვს და შეგიძლიათ თქვა აგერ მიიღოთ მონაწილეობა ამაში და დატრენინგდეთ. უფასო ვიდეო მასალას მიიღებ და პლუს გაეცნობით როგორ დაეწყოს, ასე ვთქვათ, კარგი ვარიანტით ეს Security Union სისტემა. ეს არის თავად. მოკლედ ეს არის ერთგვარი CMS-ოთ ბევრი კომპონენტი უდის ამას. თავისთავად სასწავლებელში და მსგავს რაღაცებში კარგია ამის მოხმარება თავად. კომპანიებში, ხო? იქ რახან ბევრი ინფორმაცია მოძრაობს, აუცილებელია ძლავრი სისტემები, დიდ ქსელებში თქვა ბანკებში. ამიტომაც იქ უყედულობენ ხოლმე ცალკე CMS-ებს, ცალკე პროგრამებს, რომელიც მაგაში გვეხმარება. ეს არის ArcSide მაგალითად. არის კიდევ ასეთი მაგალითი, თქვია Splunky. თვითონ მაგას აქ დაახლოებით ესე ზოგს 30, ზოგს 45-იანი სასწრელი ვარიანტი და ჩვენ შეგვიძლია მაგათ მაგით გავტესტოთ, როგორ იმუშავს ქსელში. ანუ ახლა იდეა მას რა აქვს, რომ ნებისმიერი პროგრამა შეუძლია მიიბას შემდეგი სახით. ესე იგი, მე ვთქვათ Windows Server-ზე ავდგები და ლოგებში შევალ და ლოგის პარამეტრებს რომ შევცვლი, ვთქვი რომ ლოგების ლოკაცია იყოს CMS-ის
სისტემა. ანუ გავწერ IP სამართს. და უკვე Windows-ზე რო ლოგებს რაღაცა დააფიქსირებს, ხო? პირდაპირ მის 100-ს გადააგზავნის აი ამ CM-ში. ეს ერთი. ასევიზა ყველაფერზე. გაუშვებ იქით და შემილია ყველანაირი ინფორმაციის საფუძველზე მოახდინო რეაგირება, ანუ რაც კი ხდება, თქვა, რაც კი მოვლენები ფიქსირდება, ყველაფერი შემილია აქ მესრული სახე მიიღო. ანუ ყველანაირი განხრა ამ CM-ს ასე ვთქვა, ანუ მარკეტინგული კუთხით შეიძლება გამოიყენო, შეიძლება გამოიყენო რისკების კუთხით გამოიყენო, შეიძლება უსაფრთხოს კუთხით გამოიყენო, IT-მ გამოიყენოს თავის კუთხით და ბევრი სხვა. თუმცა ახლა ამით შეიძლება ის რომ კადრებმა აწყობინონ წესი CM-ის სპეციალისტს და უთხრან თქვა რომ აბა რამდენი ხას ატარებს მომხმარებელი ბრაუზერში. ესე იგი ვებ ტრაფიკებს ეს CM მიიღებს, კონკრეტული იუზერის სახელი და გვარს ხედავს და თვლის რამდენი ხანი იყო და დაყო თქვა ციტყაზე კონკრეტულ საიტებზე და ბრაუზერში საქმე დრო. რა თუ ის ადამიანი თქვა პირობითად არის დასაქმებული როგორც ბუღალტერი, მას ინტერნეტში შეიძლება არაფერი აჭირდებოდეს, არაფერი არ უნდოდეს თქვა გასაკეთებელი საქმე და მაინც თუ ინტერნეტში ზის და აღმოჩნდა რომ 8 საათიდან 6 საათი ინტერნეტში იყო, ესე იგი რაღაცები დერთობა. და უკვე დათვლის რომ აი 8-დან 6 საათი იყო ინტერნეტში. და შევიდა ამ ადამიან საიტებზე გიწეს პირდაპირ. ანუ სრული მონიტორინგი. ყველანაირი ინფორმაციას ასწავლი, თავარია თქვენ აწყწესე. ალბათ მაგალითი კიდევ ერთი. თქვათ, თუ მოხდა ღამის 3 საათზე შეცვლა სისტემაში, მაშინ გამომფრთხილოს. ანუ ვიღაცამ კი არ უყუროს ამას რომ ვინმე ხوار შემოვიდა, არამედ CM მაშინ იტყვის და მაშინ ამას განგარს, როცა ვიღაცა არასამუშაო საათებს შემოვა სისტემაში. ან სერვერზე ან როუტერზე, რაზე კრიტიკულ ობიექტზე. აი ეს უკვე არის ძალიან მაგარი. თუ გინდა კარები რო გაიღება, მაგის ლოგების მიაბირო, კარი გაიღო და CM-მა დაიწყო განგაში სატეხვა, რომ აგერ მესჯები გამოჩნდა პლუს მეილზე მოგი შეტყობინება, რომ თქვათ კარი გაიღო. ყველანაირი განხრა აქვს. და კიდე ამის გაგრძელება არის, შემდეგი ქვია, სოვარი. იწერება ასე. სოვარი პროგრამა არ გეკონოთ, ეს არის რაღაცა ინსტრუმენტების ერთობლიობა, რომელიც დგება CM-ის შემდგომ. CM-ი რო იტყვის, რომ რაღაცა დარღვევა მოხდა, თქვათ, ხო? სოვარის მექანიზმები ვალდებულია ამ ინციდენტზე უახლოდ ავტომატური რეაგირება. ეს იშიფრება როგორც ჩვენენაა, ნახეთ. Security S-ი მაგიტო აწერია აქ. Orchestration, ორკესტრირება. შემდგომ ავტომატიზაცია. და R-ი არის response, რეაგირება. ანუ ამ სისტემას შეუძლია ეს ყველაფერი გააკეთოს ავტომატურ რეჟიმში. ოღონდ რითი? მე უნდა მასწავლო სკრიპტები თქვა. და მეტყვიოთ სიტყვაზე, თუ დაინახე რომ პროცესორი ავიდა 70%-ზე მაღლა, შემილია ამ სოვარ სისტემას რაღაცა სკრიპტი ავაწყო, ან დავალე მომიცე Windows-ს, რომ მოძებნე top დამწერთავი, ასე რომ თქვა, პროცესი და გათიში, ნუ ისე ვიძახი. და მოგვარდა უკვე პრობლემა ამით. ისე პირობითად ვიძახი მაგალითს. ან თქვა, ღამის 3 საათზე შემოვიდა user CM-ი თქვა და სოვარ სისტემა თუ რაც იქნება აწყობა რაღაცა კომპლექსი, ის ადგება და იმ შემოსულ user-ს ბლოკავს. და მორჩა. ანუ ეს უკვე არის ის რომ რა თქვენ რუტინული საქმე გაქვთ, ყოველდღიური და ასე ვთქვათ, ყოველ რაღაცა ხშირი და უბრალოდ მომაბეზრებელი საქმეები შეგვილია ასე დავაორგანიზოთ. და ჩვენ უფრო ვიფიქროთ იმაზე, რომ რა გლობალური პრობლემები გვაქვს ამ კუთხით. ამის მსგავსი პროგრამა ასევე გვაქვს ჩვენ. ასეთი NetFlow. NetFlow ეს არის სოფტი, რომელიც გვეხმარება ჩვენ რომ რაც კი მოძრაოს მაგალითად Excel-ში, ყველანაირი ინფორმაცია დათვალოს და გითხრა ჯამში თქვათ რომ რამდენი იყო ჩამოთოთ, რამდენი იყო ატვირთვა. NetFlow ეს არის შექმნილი Cisco-ს მიერ, თავისი ასეთ კუთვნილი პროტოკოლია, რომელიც ბერკოპას გამოყენებული აქვს და გვეხმარება შემდეგ ანალიზში. ანუ გითვლის თქვათ საშუალოდ
ბოლო 15 წუთში, ბოლო 1 საათში ან ბოლო რაღაცა 5 საათში, რამდენი იყო ატურთა, რამდენი იყო ჩამოტურთა ინფორმაციის. თვლის ყველა ქსელზე სასაკი. ალბათ მაგალითი ხო რაღაცა თქვა კონკრეტულ კოლეჯში, რო ეყნოს ეს netflow სისტემა, ჩვენ შეგვიძლია რამდენი ქსელიც არსებობს ამ კოლეჯში, თვითონ ქსელზე გავიგოთ დატურთები. თუ დატურთვაც თქვა ზადის რაღაცა თქვა 80%-ზე, შეიძლება უკვე ვიეჭოთ, რომ კიბერშეტევა ხდება რაღაცის. თუ დავინახე რომ რაღაცა ქსელში 80%-ია, იმ ქსელის links ვაწვევი. და უკვე იქ ხედა, რომელი IP მისამართებია top დამტვრთავი ამ ქსელში. და დავინახე რაღაცა სიტყვაზე 198 20 20 40 IP ვერთავს. მაგ IP-ს რო გავხსნი და დავაწვევი, ხო? მე უკვე შემიძლია გავარკვიო ამ IP მისამართზე რა სერვისები ტვირთავს ამ ქსელს. და დავინახე რომ 85% არის ვებ კავშირი და დანარჩენი რაღაცა მეილი და სხვადასხვა კომუნიკაცია. და მე უკვე რო ჩავდივარ კიდევ უფრო სიხშირეში, ვარკვე უკვე რა მოთხოვნე მიდის ვებზე. ეს შემიძლია ნახო აქაც და პლუს ვაიშარკშიც. რა გადის ამ IP-დან, ან ამ IP-ზე რა შემოდის, რა ტვირთავს ქსელს. ალბათ მაგალითი ხო? ჩვენთან ფილიალში, მაგათ ბანკში იყო მსგავსი შემთხვევა, რომ კონკრეტულად ერთ-ერთ ფილიალზე ფიქსირდება დატვირთვა ქსელზე. და ასე ჩაუჯექით, თქვა და შეველი და დავინახეთ, რომ ერთ-ერთი კონტერი აგზავნა ძალიან ბევრ აპდეიტზე ინფორმაციას. ანუ რაღაც აგენტი ეყენა პროგრამის, რომელიც ვერ ახდებოდა და ყოველ ამ წამში ძალიან ბევრჯერ აკითხდა სერვერს, რომ აპდეიტი მიიღო. ანუ აგენტს ხონდა რაღაცა გამართავა პრობლემის სახით. დადგინდა ეს, დაევალა საპორტს, რომ აგერ ეს აგენტი წაშალე, ხელახლა დააყენე. და პრობლემა მოგვარდა უკვე და განტვირთვა მოხდა ქსელის. ანუ ამით თქვენ უკვე გამორთ ანომალიებს. შეტევებს რა შეტევების დროს ხდება რაღაცა კიბერ თავდასხმა, თუნდაც დო შეტევა, ხო? netflow ამას დაგანახებს ყველა ვარიანტში. და ყველა ვარიანტში დაინახავთ იმას, რომ თუნდაც თუ საშუალო ჩამოტვირთვა იყო თქვა ინფორმაციის ბოლო ერთ საათში ყოველთვის სიტყვაზე 10 გიგაბაიტი ეხლა უკვე 100-ზე ავიდა, ხო? ესე იგი რაღაცა ხდება. და შეგვიძლია netflow მე უკვე მივაბა ჩვენ იმ CM-ს. netflow რო გადასცემს ამ ტრაფიკებზე ინფორმაციას, მე უკვე CM-ს ვეტყვირო, თუ დაინახავ თქვა რომ აგერ ამ ადამიან ქსელის დატვირთვა 10-25%-ს გამოფრთხილე. და სიო მე უკვე ჩვენ რო გავფრთხილები, ჩავხედავ შეგინდ. ანუ აღარ გვიწევს ჩვენ ცაცაკე თითოეული პროგრამის ყურება და მაშინ ვახსნათ მარტო ყველაფერს, როცა ჩვენ ამის განგაში სიგნალს მივიღებთ. თუ ამ თავარი არის ის, რომ ამ CM-ში წესები იყოს აწყობილი სწორად, მაგიტომაც არა ამ პროგრამებს ესე ერთ დღეში და ორ დღეში ვერ დანერგავთ ყველა ვარიანტში. არის წლების საჭირო, რომ ბოლომდე მოვარგოთ ორგანიზაციას. ну მოკლედ ეს თემა არის, რა თქმა უნდა, დიდი და ამოუწურავი თემას რო თქვათ, დიდი თემატიკა. თუმცა ჩემი რჩევა იქნება ის, რომ აი წეღავ გაჩვენეთ საიტი Security Union, იმით დაიწყოთ, თუ არ გათ არაფერს საშუალება მონიტორინგის და აწყოთ. ბაჭიყო ფაირვოლებს და IPS-ს რომელიც წეღან ჩვენ შევეხეთ, ეგენიას თუ ისე როუტერებს უკვე აქვს ფუნქციის სახით და თქვენ უბრალოდ კაცრად რაც შეიძლება მეტი რესერვისი ჩაკეტით, რომ ღია არ იყოს. და თუ რამე ღია უკვე თითოეული მაგალითის მონიტორინგი აწარმოოთ აგერამ პროგრამებით, რომ რამე კიბერსაფრთხე არ გამოიპაროს ამ კუთხით. ეს არის ამის მოკლედ თემატიკა, რაც გინდა გვეხსენებინა. არაფერი დამჭა ამ პრეზენტაციაში, არაფერი, ნუ რაღაც დრო მოვიტოვე კიდევ დისკუსიის ჩას რო თქვა, ვინც დაგვრჩით, რომ თუ რაღაცა თემატიკა იყო გაურკვეველი ან საკითხი გვაინტერესებს, სიღრმისეულად შეგვიძლია გავარჩიოთ უკვე ცალკე ამ ხრივ. ო ფაქტიურად ძალიან ისაა, საერთოდ ცელი თემა, მინდოდა და მინდოდა PRTG-ის განხილვა ზოგადად ცელის მონიტორინგისთვის, რაც ო PRTG-ს მინდოდა, მაგრამ ვეღარ ჩავთია. ცირე ზომის ორგანიზაციებისთვის ძალიან მოსახერხებელი ინსტრუმენტი არის ცელზე დაკვირვისთვის. იმედია კიდე გვექნება შესაძლებლობა, რომ ამ თემას შევეხოთ მომავალში. თუ არის ვინმე, ანუ შეკითხვის დასმის მსურველი,
მოგისმენთ ყურადღებით, ან თქვენი უკავშირი ხომ არ გაქვთ, ან რაიმე აზრის გამოთქვა ხომ არ გსურთ. რეგლამენტი ჩვენი როგორც გაწერილი გქონდა 6 საათამდე ამოიწურა. და სხვა შემთხვევაში შეიძლება დავამთავროთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. გამარჯობათ მეგობრებო, თუ შეიძლება რამდენიმე კითხვას დაგისვამთ. მოგესალმებით ყველას. ისმენთ რომ წარმოადგინოთ თავი ძანდებით და ბიჟინაძე კარლო, ვიცნობთ ერთმანეთს ჩვენ შალვას კარგად ვიცნობ, როგორ ხართ? არამჟავს. ძანდები. რა ვახა? აა, ვიცი რა მიშავს მეც. გისმენდით მოკლედ ხომ და ესეთი კითხვა მინდა დაგისვა. ჯერ პირველ რიგში მადლობა ძალიან ასე თქვათ საინტერესო ტრენინგი იყო და მრავლის მომცველი უსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით და ანუ ეს ყველა უნდა ვიცოდეთ მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, მადლობას მოგიხდით. და ესეთი კითხვა მინდა დაგისვათ, აი წეღან იქ გარე IP-ს შევხედეთ რაღაც, ანუ Wireshark-ში ხო, საიდან მოდიოდა, ანუ destination-ი რა იყო, source-ი რა იყო და იქ ჩანდა ეს IP მისამართები და მქონდა ესეთი შემთხვევები და რა ვიცი, ალბათ ყველას მეტნაკლებად, რომ რაღაცა გარე IP დაგვიფიქსირებია, როდესაც რომლიდანაც თქვათ შეტევა მოდიოდა, ან ნუ რაღაც მცდელობები იყო თავდასხმის, აი მაგალითად იმეილზე შესაძლებელია ხოლმე რომ ამოვაგდოთ ესეთი, ანუ გვაძლევს ხოლმე რაპორტს, სადაც ანუ IP მისამართს გვიჩვენებს ხოლმე, ხო? და თუ არის შესაძლებელი სპეციალური რაღაც, ანუ სამართალდამცავი ორგანოების ჩართვის გარეშე და რაღაცა, ჩვენ გარე IP მისამართით რომ დავადგინოთ თქვათ რამენაირად, ანუ ის IP მისამართი, ვისი კუთვნილება შეიძლება იყოს და უკვე რაღაც დამდგარ შედეგზე, რომ ესე ვთქვათ ერთგვარი მცირე გამოძიება მაინც ვაწარმოოთ ამ კუთხით, სპეციალური, ანუ გულისხმობ სპეციალური ორგანოების ჩართვის გარეშე, ხო? თუ არის ამის რაიმე საშუალება. ერთი ესეთ შეკითხვა და მეორე კიდევ ყოფილა ესეთ შემთხვევები, როცა ვთქვათ ყალბი იუზერებით იგივე სოციალური ქსელიდან უტევენ, ანუ რაღაც წერილებს წერენ არასასურველ, ესე ვთქვათ, რაღაც შეტევებს ახორციელებენ მოკლედ და ამ ყალბი იუზერების მიმართ რა, ესე ვთქვათ, ღონისძიება შეიძლება გამოვიყენოთ, ანუ ეგეთ წოდებული რა ბოტები, ხო, ბოტების მიმართ, რომ რაღაცნაირ ვთქვათ, ან მათი დაშინება მოახდინოთ, ან რაღაც რომ ასე ვთქვათ მათი, ასე ვთქვათ, აუკრძალოთ ერთგვარად მათი. რომელ ბოტებზეა საუბარი, რომ დავაკონკრეტოთ? აი მაგალითად მაგალითად Facebook-იდან რაღაცა ყალბი უზერებით ერთ-ერთ სკოლაში წერდნენ ბავშვებს და აშინებდნენ. კონდა ესეთ შემთხვევა და მომართეს, რომ აი რა შეგვიძლიაო, რომ გამოვიყენოთო აი ამ მათ მიმართო, ხო, ვინც ამას აკეთებდა. აი თუ არის რამე მექანიზმი, თქო, უბრალოდ ჩევი სახით მინდოდა თქვენგან იმეო ეს ინფორმაცია, რომ შეიძლება. ხო, პირველი კითხვით დავიწყებ. პირველ რიგში რაც საჯარო ინფორმაციაა, ეს არის, რომ გარე IP-ით მარტო დაინახა, რომელმა პროვაიდერმა გასცა. ეგ არის რაც საჯარო ინფორმაცია გვაქვს ჩვენ ამ შემთხვევაში. არის თვითონ პროვაიდერმა უკვე რომელი გარე IP, რომელ კლიენტს მისცა, უკვე საჯარო აღარა, ამიტომაც თუ სადმე ვიღაცამ ამ ფორუმს დაწერა, თქვა რომ ეს არის ამადა პიროვნების, ესე შეიძლება თან მეაკვლიო მას საჯარო ინფორმაცია მაკუთხით არა, ამიტომაც ესე ვერ გაიგე პირდაპირ ეს გარე IP ვისი იყო. მაგიტომაც არის ძნელი დადგინა, თუ პროვაიდერი არა ჩართული ამ საქმეში, რომ გაარკვიო შენ ეს ყველაფერი. პროვაიდერი არ მოგცემს მაგ ინფორმაციას მანამ, სანამ არ ჩაერევა სასამართლო უწყება, რომ ეს კანონდარღვევა იყო ან მცდელობა იყო მაგისი და უნდა მოხდეს გასაჯარება, რომელი IP და ვის ეკუთვნის, რომელი კლიენტია, რომელი მომხმარებელია თუ კომპანია მაგ IP-ზე. და უკვე მაგით მარტივდება უკვე დადგენა მაგის. თუ უცხო ქვეყნის პროვაიდერია, თქვა, და ჩვენს რეგულაციებში არ ჯდება და თავისთავად უკვე იქ ვიწევს, თავისთავად ამ შემთხვევაში არის მიღებული პრაქტიკა, რომ საერთაშორისო რეგულაციებით უნდა იყოს ჩარეული შსს და მათი უშუალო მონაწილეობით უნდა გამოითხო ინფორმაცია კონკრეტულ ამ კავშირზე.
სხვა შემთხვევაში ეს პირდაპირ ინფორმაცია მიიღო მასზე არის შეუძლებელი, მაშინ უნდა გამოიყენო კიბერშეტევის აქეთ უნდა შეუტიო შენ იმ IP-ს, სკანერება ჩაუტარო თუ რომელი IP-დან მოდის და პლუს რა აქვს ღია რომ გარკვეული ინფორმაცია მას მოპარო. ანუ ამით გამოძო შენ თუ რამე დაგირღვიეს, აქეთ გადადიხა შეტევაზე რომ მასზე რა ინფორმაცია მოიძიო. ასეულ სკანერების ძალიან ბევრი ინსტრუმენტი, თუნდაც Nmap-ი იმ გარიაებს შეიძლება დაოსკანერება ჩაუტარო, რა აქვს ღია, თქვა რაღაც რაღაცებს გაარკვიო და დიდი ალბათობით შეიძლება გაარკვიო კომპანიის სახელი და მსგავსი რაღაცები შეიძლება პირდაპირ ჩანდეს თუ რა მისამართია. თუმცა ეს თუ ჩვენ დაგუჭირეს, გამოვარო ჩვენც ვარგოთ კანონმდებლობას. იმიტომ რომ არასწორი სკანერება და არასანქციო სკანერება არის კანონდარღვევა. თუმცა შეიძლება სხვისი ჩარევის გარაშე ჩვენც ასე ვთქვათ ცოტად მოვექცეთ მათ და გავარკვიოთ. ესე კი სვაგზით თუ კანონის პარაგრაფში გვინდა, მაშინ უეჭველი ჩარდება უნდა იყოს ან ადგილობრივი ან საერთაშორისო რაღაცა. პირდაპირ პროვაის მიმართოთ, ანუ ესე არ გამოვა ხო? ანუ სამართალდამცავებს მიმართოთ და მიმართავ არა. უნდა მიმართოს ყველაფერში სასამართლოს უცხევანო მიუვიდეს რომ კონკრეტულ პირზე ხდება რაღაცა ნივთიერების ამოღება ან რაღაცა მსგავსი და გვაინტერესებს ესა და ეს ინფორმაცია. თუ ეხლა ახლობელი ყავს პირდაპირ გეტყვი, შეიძლება გითხრას რომ აი ამისია და აი თქვა რეგისტრირებულია გდანში ამა და მისამართზე. ანუ პროვაიდერში თუ ყავს ვინმე შეიძლება თუ ყავს პირით, თუ რა თქმა უნდა ეს არის დარღვევა თავისთავად, უბრალოდ თუ ძალიან ახლობელია და იცით რომ ამ ინფორმაციას გამოიყენებ შენ ძალიან ცუდი განზრახვით, შეიძლება გითხრას. მე მქონია და შემთხვევა ერთი პროვაიდერებსიც რამდენად აქვთ მაგის მაღაზიე წვდომა უჩო უეთი. ეგ იცია ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ყველა პროვაიდერმა ვისი ადრესატიცა თქვა და ვისი კლიენტიცა, ყველაზე აქვს ინფორმაცია ვის რა IP აქვს ამ ეტაპზე მიიწებული და მიცემული. და IP მისამართი რა თქმა უნდა და ყველა მიცის ვინ არის. მე ხა გარი IP რაღაცა მაქვს მიიწებული, ეს უკვე მაქთიში წერია რომ აი შავსანიშვილი რეგისტრირება ამადამ სახელ და გვარი და პლუს ამა და მისამართი არის აბონენტი ესე და ეს პიროვნება და მას აქვს ეს IP ამ ეტაპზე. და ეს ხო დაბალი იერარქიის თანამშრომლისთვისაც არის პროვაიდერში ხე. რა თქმა უნდა, მაგას ხედავს ყველა თუნდაც უმცროს სპეციალისტი, რომელიც მუშაობს, იმიტომ რომ პრობლემას რომ გიგვარებს და რო რეკავ თუნდაც რაღაცა მსგავს ბაზასთან თომა აქვს. აჰა. იგივე. მე მქონდა შემთხვევა ადრე გეტყვი უბრალოდ ერთი 7 წლის წინ რაღაცა GP-ში იყო ეგეთი პრობლემა, რომ სტუდენტებმა დაწერეს აი რაღაც ტესტი, რომელიც არმედო პაროლი თუ რაღაცა მსგავსი და გადაიწერეს რაღაცა ქულები აიღეს და დამაინტერესა რა ეს საიდან იყო ნაწერი. ну а ясе гакитхи гакитхи дахе რომ ვიღაცამ სახელიდან წერა და კონკრეტული პირის გვარის სახელი მისამართი გავიგე და ნუ რა თქმა უნდა ჩემებურივით ანუ არ უთხარი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვანიშნე რომ ვიცოდი ვინ იყო უბრალოდ ისე გავიგემეთ რაღაცა კუთხით ხა რომ ეთქვა რომ პროვაიდერმა გასა მაღაზე იქნებოდა ერთი ამბავი რომ რო უჩივლოს რადო გაეცით აქ სამართლების აფუძველი მაღაზე და ნუ მოხდა მინიმუმ იპიროვნებას ვინც მაღაზი ჩარეული იყო ანუ სოთა ეს თემა რა თუ გენდობა და იცის რომ რაღაცა ძალიან ცუდი საქმის არ გინდა ეს ყველაფერი შეიძლება გითხრას მაგრამ ისე კანონი ყველაფერში ჭირდება რომ ისე მოითხო კანონიერად სასამართლო ძალით და ასე შემდეგ. ბოტები ძალიან აქტიური თემა არის ზოგადად დღეს ან ის ლურჯი ვეშაპი და ასე შემდეგ მაგ პრინციპით არის შექმნილი რაღაც ენდობაში შევიდეს მე და შანტაჟოს მე და აშინოს და ასე შემდეგ ზოგადად მაგას შინაგან საქმეთა სამინისტრო ეგზვის მაგ კიბერდანაშაულს მაგრამ უბრალო ადამიანებისთვის მოგდავებისთვის რა რჩება გზა რომ უბრალოდ გეტყვით ანუ ბოდიში ესეთი გზა გამონახეს რეპორტებს აკეთებენ ან და რეპორტებას რო ვიზახეთ ჩვენ თქვა რომ აი ეს ბოტია და მე ავრცელებენ თქვა ერთმანეთში რომ აი ეს და რეპორტე Facebook-ის თუ მივიდა თქვა ბევრი მოთხნა რომ აი ეს ყალბი ლინკი ან კიდე რაღაცა ბოტა თითულება ბლოკავს მაგ აკაუნტს. ეგ არის ერთადერთი გზა რა ჩვენ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. სხვა შემთხვევაში უძლურები ვართ. იმიტომ რომ დღეს ნინინინი ქვია და ხვალე ექნება რაღაცა შალვა-შალვა და გაარკვი ეხლა ვინ არის, ხო? ძალიან ცუდია. ეხლა დღეში ინადგურდება და იბლოკება მილიონობით აკაუნტი Facebook-ის მიერ. რეაგირება ხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავარია ბევრმა მოითხოს ეს. მაგრამ ნუ ეგეც რაოდენობას დამოკიდებულია, ცოტა ძნელია საქმე ამ კუთხით.
თუ არის შესაძლებელი მანდაც რაიმე გარე IP-ის დაფიქსირება, ვთქვათ, საიდან მოდის ეს, სადა სესია ვისთან არის გახსნილი, ვთქვათ, იმ დროს. თუნდაც ახლა ვაშაკი თუ უყურებ შენ ტრაფიკებს, როცა კომუნიკაცია ხდება, მაშინ შეიძლება დააფიქსირო ეგ, მაგრამ როცა ტრაფიკია იმ დროს შეიძლება. უბრალოდ არ წერდა მარტო პოსტი გააკეთა იმან თქვენზე რაღაცა დაწერა, მაგას ვერ გაიგანო. პირდაპირ უშუალო კავშირში უნდა იყოს შენთან, რომ გაარკვიო, ვის უკავშირდები, თორე ისე, რა თქმა უნდა, ვერ დაადგენ, ვინ დაწერა პოსტი, თქვა და ვირა გააკეთა. აი, მიმოწერისას გამოშდება IP სამართი, თქვა. ანუ უშუალო კავშირში, მაგრამ ისე, ცალკე არა. მიმოწერებში რა, Facebook, Messenger-ში მაგალითად. ხო, თუ Messenger-ით ხდება კომუნიკაცია, უკვე აფიქსირდება, რომ ამ ადამიან IP-ს კავშირია, მაგრამ Messenger-ის შიგ თავში უკვე კონტენტი დაშიფრულია, მაგას უკვე არ დაინახო თავისთავად, მაგრამ ჩანს წყარო IP. მაგას გაიგე. და უბრალოდ ახლა თუ გარე სხვა IP-ა, აგერ ახლა ჩვენ რაც ევროპის მასშტაბით გვაქვს მარეგულირებელი, აგერ გაგიზიარებ პარემ და გაჩვენებ. არის ჩვენი ესეთი RIP-ე, რომელიც აკონტროლებს IP-ებს ევროპის მასშტაბით. RIP-ე მეტი. და ახლა რაღაც IP-ს ჩაწერთ, თქვათ. მე ნახეთ, ჩემი IP-ს ჩავწერე, დამწერე ჩემი IP პირდაპირ, ხო? ამან და მითხრას, ვისი პროვაიდერია? იტალია, საფრანგეთია და ასე შემდეგ, თუ კონკრეტული პირი ეგონა დაწეროს. თუნდაც ბევრი საიტები იძლევა. მაქტიკომ ნეთი წერია მისი მისამართი, მაქტიკომა გაცავ ეს IP გიწერს. საჯარო ინფორმაციას, მაგრამ სხვა დეტალებში კი ჩაძიება უკვე აღარ ხდება. და ამით და ვაშაკი თუ ხდება აი ჰედერების ამოღება, სადაც ეს IP-ები და მისამართები წერია. მაგე შეგელია, მაგრამ მარტო IP-ს დაინახავ. IP და კომუნიკაციან პაკეტებს თლიანად ყველაფერს დაინახავ, მაგრამ დატას გარდა, დატა თუ დაშიფრული იყო, ვეღარ დაინახავ. განსაკუთრებით Facebook-ის ქსელში დაშიფრულია ყველაფერი ესი. კი, ანუ HTTPS-ი რაც არის, ყველგან დაშიფრული. კი, კი, იქ დატას შანსი არ დაგანახებს. ასეებია. მაგრამ ეს ის რომ გებძვიან შენც ებძოლო და პირიქით შეუტიო დაოსკანერო. ეს თუ მაგდენის საშუალო გაქვს, მაგრამ თუ მაგხლა ცოდნა არ გაქვს ადამიანს, ხო? ეხლა ეგეთი ბევრი არა ვის რაღაცაებს შეერკვევა. ყველაფერი შენ საშუალება ჯდება ის რომ მიმართო სამართალ დამცავებს. მაგიტომაც არის გაწევადი ეს პროცესი, იმიტომ რომ ესე ეხლა რო ავიღოთ სტატისტიკებით მიმართულება, სადღაც 100-დან შეიძლება გახსნილი იყოს თქვა 5. იმიტომ რომ როგორც ეს დალეგი ხდება შემოტევები და მთელი ეს ყველაფერი ამ კუთხით ბოტები და რაღაცა მსგავსი არის სხვა IP-ებიდან. თუნდაც ავიღოთ მარკეტინგ მაგალითი, ხო? აი ეს პროქსი სერვერები როა, თქვათ გავრცელებული. ტიპი გადის აქედან ქსელში და შემდგომ ისე ბრუნდება საქართველოში და ვიღაცას რაღაცას მიწერს, ან თქვათ რაღაცას გაუკეთებს ცუც. და ის ადამიანმა დაიწყოს გამოძიება, თქვათ, საიდან მოხდა ეს, ხო? ის გავა იმ წყაროზე, რომელიც იყო უბრალოდ დავირუსებული ან ჩათრეული ამ სქემაში. ეხლა ავიღოთ მაგალითი, ხო, ჩემი კონდა გადაიხა ვიღაცამ და ჩემგან შენ რაღაცა ცუდი აიკეთა, ხო? შენ რო გამოძიება დაიწყო, მე ვარ ამ შემთხვევაში დამნაშავე, ვითომ. მაგრამ მე აღფიშულა შეარავა. ამიტომაც ეხლა ის პოლიცია რომ მოვა და ვინც მოვა თქვა მაგის სამსახურო, ჯერმა ნახოს რომ მე უბრალოდ მსხერპლი ვარ და ჩემი კონდა გამტარი იყო ამ ყველაფრის. ეს დადგინდება მე როგორ ჩემგან დადგინეს, ჩემთან ვინ მოხდნა კომუნიკაცია. და თუ პროქსი იყო, პროქსი უკვე ცოტა ისეთი თემაა, რომ IP-ს ცვლი, რასაც გინდა იმას გაუწერ წყაროში. და შეიძლება ვიღაც ჩინელის IP-ს სამართლით დაემთხვეს და იმით ფიქსირდებოდეს შემოტევა. ამიტომაც ახლა გაიგე შენ მართლა ის იყო თუ ყალბი იყო, აი მოკლედ ძალიან რთული თემაა ამ კუთხით. და ეს მარტივია, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ღია Wi-Fi XL-ზე დაჯდები და ნუ სხვა IP ფიქსირდება იქ და. ბატონო, ხო, თუნდაც. მოწყობა თუ გადააგდე, რა ვიცი, მოწყობილობით ვერაფერს ვერ გაიგებ, ანუ არც მაკის მიხედვითაც ვერ გაიგებ უკვე და. სხვა შორის მეც მქონია ეგეთი შემთხვევა, როცა ჩვენი კოლეჯის IP მისამართი დაფიქსირდა როგორც შემტევი. და სერტკოვჯი შემატყობინა შესესო, რომ თქვენი იმიდან IP-დან დაფიქსირდა რაღაც გარკვეული კიბერ თავდასხმა რაღაც, მაგრამ
რა თქმა უნდა, აქვს ჩვენ არა ვარ შუაში არ ვიყავით, შესაძლოა სტუმარი მოვიდა ჩაერთო Wi-Fi Excel-ში და რა მოქმედება განახორციელა, ნუ ამის მონიტორინგს ჩვენ ვერ ვახორციელებდით იმ პერიოდში და შეიძლება ახაც ვერ განახორციელოთ. სავარაუდოდ შესუსუს მიმართეს, რომ თქვენ მოგმართათ შემდეგ ალბათ. არა, თვითონ დამირეკა მე, რომ თქვენი IP მისამართიდან განხორციელდა ესე და ეს რაღაც შედება და საქმის ყურში ჩამაყენა მოკლედ რა, რომ მომავალში რაღაც მე შემძლებოდა რაღაც მონიტორინგი ან რაღაცა ჩემში და Excel-ში ან დამატებით კონდიციები გამეკეთები, ან შეიძლება არც არაფერი, უბრალოდ ინფორმაციისთვის მითხრა. აა, ესენი მუდმივად აკვირდებიან თუ საიდან შევიდა ინფორმაცია? ჯერ არ არის, როგორც ვიცი, კანონებით ითხოვენ, რომ რაღაც სენსორები დაყენდეს და ეს გაკონტროლდეს მოკლედ ტრაფიკი, ანუ პროვაიდერებს დაუყენდეს სენსორები. მაგრამ ჯერჯერობით არ არის, თუ არ ხორცებს, თუ არ ვიცი ზუსტად რა სტადიაშია ეგ ამბავი. ანუ ეგ ხო სახელმწიფო სტრუქტურა და მას რაღაცა გარკვეულ დონეზე ჩაბარებული აქვს ეროვნული უსაფრთხოების თემატიკა გარკვეულ კუთხით და რაღაცა გლობალ დონეზე უყურებს რა ამ საკითხს და მაგითაც აქვს ეგ ინფორმაცია. ანუ უსაფრთხოების მხარე მაგაზია ჩამოკიდებული და რაღაცა სტანდარტებიც აქვს შემუშავებული თავი აქვს და ბევრი სხვა. თავის სერვისებიც აქვს. პლუს მომსახურება შეიძლება მოვიდეს სხვა შეგიმოწოს შენი კიბერ საფრთხეები რაღაც რაღაცა მსგავს და ამაში თანხა იყო. ნუ სერვისიც აქვს და პლუს რეკლამაც გავაკეთე თავის თავს, რომ აი მე ეს დავინახე და თუ სიტყვას დაგჭირდები აგერوار და შემიძლია მოგმართო და რაღაცა მსგავს. აი, როგორც ვიცი, კანონით ითხოვდნენ, რომ სენსორების დაყენების ვალდებულება ჰქონდა ორგანიზაციებს, რომ ნებისმიერ დროს შეემოწმებინათ მე ჩაიხედათ ამ ტრაფიკში ესეთი რაღაცა. ო, ბანკების შემთხვევაში ჩვენ ეროვნული ვალდებულებს, ეროვნული ბანკი, რომ დაახლოებით ინციდენტის მოხდენიდან თქვათ რაღაცა რამდენიმე საათში ან დღეში, ერთ დღეში თუნდაც მივცეთ ინფორმაცია რა ინციდენტი იყო და რა გამოიწვია. და მე როგორი ესენი ავრცელებ ბანკებში, ოღონდ კი არ იტყვიან თქვა რომ ეს დაემართა თიბის ან საქართველოს ბანკს, ამან იტყვიან რომ აი ეს ხდება და იყავით ფრთხილად. ეგ როლი აქვს მაგ ეროვნულს მაგაში, ოღონდ ანონიმობა დაცულია რომ მის მიმართ მოხდა ეს ყველაფერი. და მსგავსი ქფედები რა თქმა უნდა აქვს ძალიან ბევრი კომპანიაა, ცისკოსაც აქვს, მსგავსი ქვია ტალოსი, რომელიც სოფლიო მასშტაბ დაკვირდება თქვა თავის სენსორებს, IPS-ებს და firewall-ებს და ბევრს რამეს და თუ თქვა დაინახა რომ ავსტრალიაში ვიღაცას უტევენ ამ ადამიანებს და რაღაცა ახალი ხილი გამოჩნდა შეტევის, შენ უნდა გაფრთხილებული ხარ, რომ თუ მსგავსი გამოჩნდა, აგერ ესე დაბლოკა ამას. შენ კი გაფრთხილებს, არ დაფრთხილებს უკვე თვითონ სისტემას, firewall-ს, IPS-ს და უკვე ასწავლის რომ აი ეს მსგავსი რაღაცა მოხდა და ეს თუ გაკეთდა, ესე მოიქეცი. ანუ ეს არ უკვე მაგას ეძახიან ხოლმე threat intelligence, ასე ეძახიან რაღაც დაზვერვა გლობალურ დონეზე, ასე რომ თქვათ რა. მაგითაცა მასშტაბს გააჩნია, რა მასშტაბის კომპანია, თუმეტი ხედვა აქვს მაგ ყველაფერზე. ყველა კომპანია თავის სენსორები ასე თუ ისე უყენია, მათ შორის Cisco-ს არის Microsoft-ის სენსორები და ბევრი სხვა, რომელიც გლობალ დონეზე ამ ყველაფერს ხედავს. და ერთიდან მეორეში გაფრთხილებს უკვე, რომ ზავს რაღაც არ მოხდეს. ცაგე სერვისებიცა მაგის ფასიანი ანტივირუსული თქვათ, რომ 24 საათიანი რეჟიმით აკვირდება კონკრეტულ ასე თქვა თემატიკა და თუ რამე უცხო დაინახა აფრთხილებს იმ აგენტებს, რომელიც აყენებს ჩვენს კომპიუტერებში, რომ დაბლოკეს ქმედება. მაგითომაცა ეს IP მისამართები მაგითო აღხსენენ ჩვენ რო საინტერესოა, იმიტომ რომ როცა გარი IP-ზე ხდება პრობლემები, ეს გარი IP მისამართი რომ მოხდეს შავსიაში, შავსიაში ხდება ზონდა ამ რეპუტაციის საფუძველზე. ეხლა ჩვენ რო დავდგეთ და ბლოკოთ ყველა გარი IP, რომელიც შემოგვიტევს, ხო? გამოვა რო ორ კვირაში დავბლოკოთ თესოფლიოს. ამიტომაც ეს IPS-ი მაგითო აწყობილი დინამიურად, რომ რაც შავსიაში იმ მომენტში ბლოკავს და მე თუ შავსიაში აღარ აგდებს, იმ შავსიას უყურებს თლიანმაში გლობალ შავსიას რაც აქვს. იმიტომ რომ ეს რო არ იყოს ესე, გამოდის რომ მაშინ ჩვენ ხელით ბლოკავთ ყველაფერს. ერთგვარად Gmail-იც იყო ერთ პერიოდი შავსიაში. Gmail დაბლოკო, არ უნდა დაბლოკო, ხო? ხვალზე გამოასწორა უკვე, მაგრამ მოიოსი და მაშინ და ნუ საწვალებელი თემა. ამიტომაც ვენდობით უკვე იმ გლობალ CIEs და ეს პროგრამაც მაგას უყურებს უკვე თავის თავად. ბატონო, FortiGate-საც აქვს ფათაშორის მაგ შავი CIE-ები და ავტომატურად იმ CIE-ში რა საიტებიც არის, ავტომატურად ბლოკავს თუ იმ CIE-ს იყენებ მოკლედ რა. ამ CIE-ების გაზიარებაც ხდება ზოგადად კომპანიების მიერ ერთმანეთთან და
ეს დავამატებ კიდე ბოდიში აი ეს სერტები რო ქვია თქვა რაღაცა ინციდენტებზე რაგირები ჯგუფი როა ჩვენთან როა დიაგოვჯი როა მათი და სოფლიოში დაახლოებით რამდენი ქვეყანა ჩართული გლობალში ერთმანეთში ცვლიან სისუსტეებს და საფრთხეებს ვალდებულება აქვთ ეგრა ჩართულები არიან ეს ქვეყნები cert.gov.gr არის ერთი თუნდა ჩვენთან აი ერთ-ერთი ჩართული მაკუთხით არის ამერიკული სერტები არის თქვა რაღაცა იტალიური სერტები და გლობალში ყველა ერთ საიტზე ტვირთავს ბაზის სახით რომ აი ეს სისუსტე და ხაროს ვიპოვე და ასეთი რეაგირება მოყვა ამ ყველაფერს და უკვე გლობალში ვინც ამ სერტის ბაზას უყურებს უკვე აქვს ინფორმირება რომ აი ეს საფრთხე და პლუს როგორ უნდა მოგვარდეს ესეთი თანამშრომლობა ოღონდ ქვეყნებს შორის ასე ჩვენ ჩართულები ვართ და რა თქმა უნდა კარგია უკვე დიდი ხანი ესია მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც რომ გამოვყოთ იბოთ მადლობა დიდი მადლობა თქვენ საინტერესო შეკითხვა იყო შეიძლება სხვისთვისაც საინტერესო იყო ზოგადად რა სიზღა დამრჩენია რომ მადლობა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ თითოეულ მონაწილეს ვინც გაგვიძლო აქამდე და ვინც ვერ გაგვიძლო იმათაც დიდი მადლობა ჩართულობისთვის საკითხი რომელიც დააყენა ბატონმა ვანომ რომელიც დაკავშირებულია ავტორიზაციის სტანდარტებთან ალბათ საინტერესო იქნება მეტწილად ეს პროფესიული მასწავლებლებისთვის ასევე Excel-ის ადმინისტრატორებისთვის ანუ IT სპეციალისტებისთვის კოლეჯებში რამე თუ მათ მაგისრიათ ეს პასუხისმგებლობა რომ უზრუნველყონ ამ სტანდარტთან შესაბამისობა დაწესებულების და კონკრეტულად რა მოთხოვნები არის ამ ახალი სტანდარტის მიხედვით შესაძლებელია ჩვენ ამისთვის დავგეგმოთ ერთ შეხვედრა და ვისაუბროთ ამ საკითხებზე თუ ჩვენი რამე შენიშნები გვექნება ან კომენტარები ან დასაზუსტებელი იქნება რაიმე ჩვენ შეიძლება მივმართოთ ხარისხის კომენტარების ეროვნულ ცენტრს და უფრო კონკრეტული ასე ვთქვათ კონკრეტული პასუხები მივიღოთ თუ რით უნდა დადასტურდეს ესა თუ ის სტანდარტი მოკლედ დაწესებულებაში. ასევე მინდა ერთი შეხვედრა გავაკეთო როგორც გითხარით ოფის 365-ის სერვისებთან დაკავშირებით, ანუ რომელიც საჭიროა კოლეჯის დისტანციური სერვისების მართვისთვის, ანუ სასწავლო პროცესის მართვისთვის და სხვა მსგავსი კოლაბორაციული მუშაობის მართვისთვის. ერთ პრეზენტაციას გავაკეთებ და ამ თემაზე შეგვიძლია ვისაუბროთ ერთი შეხვედრა. ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება. ნუ დღესდღეობით კოლეჯები სხვადასხვა პლატფორმას იყენებენ და სასწავლებლები ზოგი Google Meet-ს იყენებს, ზოგი Office 365, ზოგი G Suite-ის პლატფორმა აქვს, ანუ არის კიდე აქ სხვადასხვა პლატფორმები, ზოგი შესაძლებელი იყენებდეს Cisco Webex, Zoom-ს, ზოგი მესენჯერებით აკეთებს ამ კომუნიკაციას სტუდენტებთან და ნუ სხვადასხვა ასეთ ნაირფეროვანი ის არის, რა ქვია, კომუნიკაციის შესაძლებლობები და საშუალებები და სამინისტროს აქვს ორიენტაცია აღებული Microsoft-ის პლატფორმაზე, მას შეძენილი აქვს ლიცენზია, თქვენ იცით, როგორც Windows-ის ისე Office-ის ლიცენზიები. და მეტწილად სკოლებში, ანუ CIP-ებში, სკოლებში და უმაღლეს განათლებაში არის Teams-ის პლატფორმა და Office 365-ის პლატფორმა მოკლედ. და ამაზე რომ ვისაუბროთ, ეს ექნება, ასე ვთქვათ, ანონსის სახით ერთად. დიდი მადლობა ბატონ შალვას, ესეთი ასე ვთქვათ, სრულყოფილი ინფორმაციის მოწოდებისთვის, რაც შესაძლებელი იყო ამ დროში იმ პრეზენტაციისთვის, რაც მან წარმოგვიდგინა, იმედი მაქვს, რომ ეს ინფორმაცია ჩვენ გამოგვადგება პროფესიაში. დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც შეკითხვებს უპასუხეთ და ასევე დარწმუნებული ვარ, რომ კიდე ბევრი შეკითხვები გაჩნდა და ამ შეხვედრის მიზანიც ეს იყო, იმიტომ რომ შეკითხვები რო ჩნდება, მე იძულებული ვარ უპასუხოთ და ვარჯილოთ ჩვენ თავი უპასუხოთ ამ შეკითხვებს და ეს საწინდარი იქნება მომავალი ჩვენი პროფესიული განვითარების. და ამ კუთხითაც ფიქრობ, რომ წარგვადგება ჩვენ თითოეულ თქვენთანაც და მეც ასევე და ყველას. დიდი მადლობა მოგლეს ჩართულობისთვის.
და მოგვიანებით გამოგიგზავნით ამ ტრენინგის უკავშირისთვის კითხვას და ამაზეც გთხოვთ რომ უპასუხოთ, თუმცა გეკითხებათ ამის შესაძლებლობა სულ 3-4 წუთი დაჭირდება ამას. ახლა დაგემშვიდობებით მომავალი შეხვედრაზე.